Porsche 911, იგივე ფარები, იგივე კაპოტი, დამატებული ორი კარი, ჩაუბერეთ, გაიბერა და გამოვიდა Porsche Cayenne. გერმანულმა ავტოკონცერნმა Cayenne-ის გამოშვება 2002 წლიდან დაიწყო და სამთავრობოდ იყო დაყოფილი. პირველი თაობა 2002 წლიდან 2006-მდე გამოდიოდა, მეორე 2007-დან 2010-მდე, ხოლო მესამე თაობის წარმოება 2011 წლიდან დაიწყო. Რა შეიძლება ვთქვათ ინტერიერზე? Салоნი ახლა ფერი თქვენთვის მომინდია. Ვერ ვიტყვი რომ ეს ჩემ გემოვნებაში ზის, მე უფრო აცრისფერი სალონით მიყვარს Porsche გაწყობილი და უფრო მომწონს შავი ცოტეშორის. Ეს ყავისფერი ცოტეშორის ევროპაში ძალიან გავრცელებულია და მოდაშია, მაგრამ მე არც ისე ძალიან მომწონს. Სამაგიეროდ მომწონს თვითონ როგორ მოიქცნენ მისი დიზაინის შემქმნელები, ანუ ინტერიერს, ფაქტიურად ინტერიერს არაფერი არ დააკლეს. ყავის სალონი, ყავის საჭე, ტორპედოც კი ყავით არის შეგერილი. Ну, ეს არის Porsche, ეს არის უბრალოდ кроссоვერი და თქვენ უბრალოდ უნდა ისიამოვნოთ ამ მანქანით. Ოდი აუდიო სისტემა ნახოთ. Audio systems araushaws. Mas aqs 6 diskiani Bose's. Oi, ai tsota. Ugzobashi. Mokhdit, magram. Araushaws Bose-m kargat kargat gaartva tavi. კიდე ხაზი გაუსვა მას აქ საჭე მულტი, რომელზეც არის უამრავი ღილაკი განთავსებული. ფოთაშორის მე რაც ცოტა არ მომეწონა მისი ხარისხი, იმიტომ რომ საღებავებზე და თვითონ აი პლასტმასის რაც არის მასალები, საღებავი გადავიდა ძალიან მალე. ეს მანქანა არ არის ძალიან ძველი და ჩვენი კლიმატიდან გამომდინარე უკვე პრობლემები შეექმნა. ხოთ უკვე აჩქარებაც. ოხოხო, აი რეაგირებს ძალიან სწრაფად აქსელერატორის პედალი. აი პატარა მიდგმა და ეგრევე აქ ცოტა მოხეული გზებია, მე ვერ გაუთამამდები, მაგრამ ერთი სიამოვნება ამ ავტომობილით სიარული. აი საშიშიც კი არის მოყინულზე ამიცი არო. კაი მანქანა, სტარტი ნამდვილად კარგი აქვს ამ მანქანას. აბა კიდე გავსწორდეთ კიდე ერთი. ეგრევე რეაგირებს, აი მერა ეთყობა რომ მანქანა მიდის და მიდის უსასრულოდ. ხოჩა, ნუ ეს ხო Porsche-ა. Porsche Cayenne ბაზარზე შემოვიდა შერეული მოლოდინით. ვინაიდან ეს პირველი ავტომობილი იყო მსგავს კლასში, მაგრამ მალევე აღმოჩნდა, რომ ეს იყო სპორტული ტიპის 4-4-ზე ავტომობილი, რომელიც არაფრე ჩამოუვარდებოდა კონკურენტებს, ხოლო მისმა არაჩვეულებრივად დამუშავებულმა და ძლიერმა ძრავმა შექებაც კი დაიმსახურა. 4-ნაო, რა თქმა უნდა განსხვავდება Suzuki სპორტული Porsche-სგან, მაგრამ ვაინ სტარტი სერიოზული აქვს თავის ხასიათს, ავლენს Porsche. რაც შეეხება კომფორტს, აქ შემილია მე უკვე სავარძელზე ვისაუბრო, რომელშიც კარგად ვარ ჩამჯდარი, მორგებულია ზურგი და აქვს რეალებ, რაც ყავის სავარძელზე ხშირად ხდება ხოლმე ამ გამოხუჭების დროს წინ მიცურავს ადამიანი, შემდეგ უკან და რაღაც სულ იწევს ბრძოლა. აქ სავარძლები იდეალურად არის გაკეთებული და ციხარი ისე რომ ნამდვილ სპორტულ კოკპიტში, ანუ Porsche-მ აქაც თავისი სტრიხები შეიტანა და მძღოლს მისცა იმის უფლება, რომ საჭესთან იჯდეს კომფორტულად.
ამოვედით ტაბახმელაში და ნახევარი საათია უკვე ამ ავტომობილის საჭესთან ვზივარ და სპარტაშორის ძალიან მისი ამონე. არანაირი დისკომფორტი, მანქანამ თავის სიტყვა თქვა. Ხოვის კუთხე არც ისე კარგია, სპარტაშორის ბევრი უჩივის. ამიტომ რამ ადგილშიც, ანუ რამ ამძილშიც სხვა ავტომობილი ჩაეტევა, ამანქანით თქვენ ვერ ჩაეტევით. ასე რომ ესეც გასათვალისწინებელია და მით უმეტეს, ანუ მოხვევის კუთხე არც ისე კარგი აქვს ამ ავტომობილს. თავდაპირველად Porsche-მ S-ში და Cayenne Turbo-შიც ჩადო 8 ცილინდრიანი ძრავი, ხოლო შემდეგ უკვე ეს ავტომობილები გამოვიდა 6 ცილინდრიანი დიზელის ძრავითაც. ჩვენ გვაქვს ამ შემთხვევაში V-ტიპის 6 ცილინდრიანი ძრავი, არის რა თქმა უნდა უფრო ძლიერი ძრავების ძრავებიც და ჩვენ შემთხვევაში გვაქვს V-ტიპის 6 ცილინდრიანი 3.2 ლიტრი. რაც შეიძლება შევადაროთ Porsche Cayenne. ალბათ ამის პირდაპირი კონკურენტები არიან BMW-ს მეხუთე სერია და Volkswagen Touareg. აი Volkswagen Touareg-ზე მინდა ვთქვა, რომ ეს მანქანა ფაქტიურად იგივეა, რაც Volkswagen Touareg-ი. უბრალოდ რომ მოხსნათ ფრთები, კაპოტი და თავის სხვა დიზაინის მიაღენოთ Porsche-ზე, იგივეა ზუსტად ეს მანქანა. ანუ ბაზა არის Volkswagen Touareg-ის, ელექტროსისტემაც კი გადმოღებულია იქიდან. ფოტოშორის ხაზი მინდა გავუსვა, რომ კოლოფი არის იაპონური, იაპონელებისგან ისესხეს გერმანელებმა და კოლოფის იაპონურის და გერმანულის შერწმა ძრავთან მოხდა ერთად. ეწევანაც ახსენია იმ მოსახვეებში შესვლა, სპარტაშორის ახლა დაღმარცევეშვები და ზუსტად იგივე სიმეორებს მანქანა, რაც თქვენ გსურთ. მოსახვეებში კარგად შედის, კარგად ზის. ოთხივე წამყვანი ავტომობილი იცით რომ უკეთესია საერთოდ სამართავად, მით უმეტეს თავლიან გზებში, მაგრამ ამ შემთხვევაში ზუსტად იგივე სიმეორებს, რასაც თქვენ მოთხოვთ ამ მანქანას. მოსახვეებში შესვლა, ეს არის კვადრო. პროცენტულად თუ გაინტერესებთ, 40-60-ია ხიდების ბლოკირება, ანუ აჩქარების დროს ჯერიცხებს უკანა სტარტ, შემდეგ გადადის წინაზე. დანარჩენი უკვე უგზოობაში, როდესაც გადადის ეს მანქანა, უგზოობაში უკვე თვითონ აკონტროლებს, საჭირდება, რომ საბურავს ჭირდება მეტი მოჭიდება და ელექტროობა უკვე ჩაერევა ამ დროს და თვითონ ამოგიყვანთ უკვე უგზოობიდან. ფოტოშორის რაც მე ჯიპებზე არ მომწონს ხოლმე არის ეს გვერდითა საბჯენები, რომელიც ცოტა დიდი აქვს. ამ შემთხვევაში კარგია უსაფრთხოებისთვის, რომ გათვალეს ცოტა სქელი საბჯენები და კარგია ისიც, რომ ხედვას არ იფარავთ. ანუ იდეალურად ხედავთ სარკეები, საკმაოდ დიდი. Porsche-მ ეს კარგად გათვალა, პატარა სარკეც კი იმ ხელაა, რომ უკანა უშაში ყველაფერს დაინახავთ. უფრო მაღალი კომპლექტაციის ავტომობილებში გვაქვს ვერსია, რომელშიც არის უკანა ხედვის კამერა. ასე რომ ყველაფერია იმისთვის, რომ თქვენ სიარულის დროს არ შეგექნათ დისკომფორტი. მე Porsche-ი დღეს ნამდვილად ვისიამოვნე. გზა კარგად უჭირავს, უამრავი სისტემა აქვს ამ ავტომობილს, აგრეთვე აქვს 6 ჩარიანი სიჩქარის გადაცემათა კოლოფი, ავტომატური, აქვს დიპტრონიკი, რომელიც უკვე ხელიდან შეგვილია მართოთ და აგრეთვე საჭეზე განთავსებული ღილაკებითაც, პლუსი და მინუსი, რომელიც უკვე ჩვენი მაყურებელი უკვე კარგად იცნობს. მოდი ახლა შევიდეთ ჩვენ საყვარელ ადგილას. ეს არის ის ადგილი, სადაც ჩვენ ამოვდივართ ხოლმე, ჩვენ გადავდივართ ჯგუფთან ერთად
აქ არის კარტინგები, სუბარუები, ჰონდა სივიკები და აქ არის ტრასა, რომელზეც მე ძალიან მიყვარს და დიდ სიამოვნებას ვიღებ ხოლმე აქ სიარულით. Миყვარს ჯიპით სიარული ესეთ უგზაობაში. Ну, ჯიპი რამდენად შეიძლება დავარქვათ Porsche-ს არ ვიცი, მაგრამ ეს არის кроსოვერი. Сватаთ შორის ძალიან საყვარელი მანქანაა, ძალიან მომეწონა. Такмо тевади сабаргули, барги შეგვილია. Акაც დავაწყობ, შეგვილია. ქვევითაც ხედავთ რა ხელა მოცულობა აქვს. Ну შეგვილია გავწიოთ. Сахуравი შეგვილია. Шуша цалке გავხსნათ. Ай. Кметес ту დაлахიანია, ესეც ცოტა აღალია, მაგრამ არაუშავს. Ახსენოთ, რომ ჩვენ გვაქვს საბურავები, რომელიც არის არა თოვლის, არამედ ასფალტის საბურავები გვაქვს ჩვენ. ხო, აი თოვლსაც კარგად მოკლავდება. მოსახვევშიც აი პატარა რალის პრინციპით შეგვიძლია შევიდეთ. აი უკანა მხარე გააჩოჩა. Первый рикши мне дахази гаусо, ро гасагэб марджиндан ра укетება და უკეთება მარცხენა მხარეს. Ეს ალბათ პოსტსაბჭოურ მანქანებისგან აიღეს. ხმა კარგია. Და რაც Porsche-ში მე არ მომეწონა ის, რომ საჭე მოძრაობს ხელით და არ არის ელექტრო. დანარჩენი ყველაფერი კარგია, ну дрота განმავლობაში შეიძლება საღებავმა ფერი დაკარგოს. Маграм вам ყველაფერს მოწყილება ჭირდება. ესე იგი, გადავრთოთ სიჩქარის კოლოფი. აქა-აქ ხელის მოსაკიდი, ეს ალბათ მოსახვევში რო შეხვალთ, კარგად რო დაიჭიროთ თავი, არ ვიცი ეს რატომ აქ. სამაგერიოდ სავარძლები აქვს ისეთი, რომ ადამიანი არ ცურავს და კარგად ძის საჭესთან. Porsche Cayenne-ს აქ ორი ფუნქცია არის მთიან რაიონში სასიარულოდ და ასფალტზე. Თუ ჩვენ ავიღებთ უფრო მაღალი კომპლექტაციის ან თუნდაც GTS, მას მოყვება სპორტ რეჟიმები, კომფორტი და სხვადასხვა უფრო გამაძლიერებლები და აგრეთვე ხიდის ბლოკირება, რაც ამ შემთხვევაში არ გვაქვს. Моглед виарет угзообаში, виарет თოვში, ცოტა დავაზიანეთ აი ეს ფრთა, მაგრამ არაუშავს. აი გვერდით აქვს მოხოვის მაჩვენებელი, მაგრამ მეორე აქვს აი აქ, რომელიც ამდილად არ ვიცი რატომ აქვს. ალბათ ხშირად უნდა გადმოხვიდე ხოლმე, აი ეს უნდა გაწმინდო, რომ მე რა ჩავრთავთ მოხოვის მაჩვენებელს, ალბათ ვიღაცამ დაინახოს. რაც შეეხება ავტომობილის გარეგნულ მახასიათებლებს, ძრავა და სავალი ნაწილი Porsche-ს Volkswagen Touareg-ისგან აიღო. ხოლო დანარჩენ ასპექტებში, როგორიცაა დიზაინი, ტიუნინგი, ავტომობილში თავიდან ბოლომდე იგრძნობა Porsche-ს საკმაოდ მდიდრული ხაზი,
რომელიც ასე უყვარს Porsche-ს ერთგულ მომხმარებელს.